ხელისუფლებას გვინდა შევახსენოთ ვლადიმერ ბედუკაძე, ციხის სასტიკი კადრების ავტორი, რომელიც მთავარი პროკურორის წყალობით სრულად გათავისუფლდა პასუხისმგებლობისგან. დღეს ის თავს ჩვენს კოლეგას უწოდებს და მეტიც, მწამებელი დღეს უფლებადამცველის სტატუსსაც სარგებლობს. რაც შეეხება წამებაში ბრალდებულებს, დღემდე გაურკვეველია, რის საფუძველზე მოხდა მათი ნაწილის გათავისუფლება და ზოგ შემთხვევაში საპროცესო შეთანხმების გაფორმება. როგორც ბედუკაძესთან დაკავშირებით, მე ამას ერდონეზე დავაყენებდი, ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. პოლიტიკური გადაწყვეტილებას პროკურატურაში არიღებს პროკურორი, როგორც ჩანს, ეს არის გადაწყვეტილი ღარიბაშვილის და ივანიშვილის დონეზე. რა სულაშია ეს პრობლემა? ბედუკაძე ხავს გვერდში გუნჯი და ბედუკაძე დაუნიშნეს სახელმწიფო დაცვა. ბედუკაძე მიანიჭე ისეთი სტატუსი, რომელიც დადგეს ჯიპებს. ბედუკაძე ხავს დასავლებულობი. ბედუკაძე და მთელი არსი ხო ბედუკაძე დაკოკილი მესის თოჭირებივით მოხვედი და ერთი და იგივე ზილეოდი. არის ნარმალია. რომელ კასტილიაზე მესაუბრებით? ბედუკაძე ხავს გვერდში გუნჯი. რომელ კასტილი ხაინგრავას დაეთა ფილმსიგები და ყავარა სცენარისტი იყო. რომელ კასტილიაზე მესაუბრებით? რომელ კასტილიაზე მესაუბრები? დარწმუნდი ამათ ახალგაზრდა ადამიანები. რომელ კასტილიაზე მესაუბრები? ბედუკაძე ხა თავიდა ბოლომდე არის. ბედუკაძე ეს. მე ვარ ბედუკაძე. ეს სამართლებრივი დევნა. ბედუკაძე დაუნიშნე სახელმწიფო დაცვა და თქვენ გამოდით და მე მეუბნები და ჩემ მეგობრო შეუბნები და კასტილიანი ადამიანი რომ დაბოთ და დასაჯი. ბედუკაძე. ბატონო ნიკა. ბედუკაძეები და ვერანაირად გათიშულია თქვენი მიკროფონი, გათიშულია თქვენი მიკროფონი. აღარ ჩაერთოთ, აღარ ჩაერთოთ გათიშულია თქვენი მიკროფონი. არ არის ჩათული მიკროფონი. ბედუკაძეს არ ესაუბრები, ვადო, და არ გამესაუბრები. გასაგებია. კოლექტიური გოგონა. კი ბატონო. როგორ ბედავთ ბატონო, ბედუკაძე. არა, გათიშულია, გათიშულია, გათიშულია მიკროფონები, გათიშულია მიკროფონები. როგორ ერთი და იგივეს? ვინ ესაუბრება ამას? ბედუკაძე რომ აიყვანეთ და რეალურად ისწავლე გასავათ არის ეს ადამიანი და ბედუკაძე ყავდა ბედუკაძე ყავდა დაიგრავა დაიგრავა გვერდი მადლობა მადლობა აღარ ისმის ხო ბატონო ბედუკაძეები ხა და ბედუკაძეები გასაგებია გასაგებია მოწება გათავისუფლა რომ გაგვეგო რომ გაგვეგო ბატონო ბედუკაძეები ახლა ხო ხა ადამიანები ბედუკაძეები და არ მივიგე გასაგებია ეთერში არ შეიძლება შეურაცხო ის მიხელება რა ორივე მხარეს დაგაცვათ არაფერი ბატონო შეურაცხყო ბატონო მე არ ვარ სახელი და ბატონო ბედუკაძე შეურაცხყო ბატონო ბედუკაძე არაფერს შუაში არ არის ახლა ჩვენ საუბრობთ თბილისის პრობლემებზე და ყველა ბოლომდე დასაჯოს მაგრამ აქვე იმასაც გეტყვით როდესაც საუბრობთ იმაზე რომ თითქოს ბედუკაძე მეტი კადრი დადგა და დადგა და ამის გამოც დავსაჯოთ ის ადამიანი ვინც დაუკვეთა ვინც შეუკვეთა და გამოვიძიო და გავაკეთეთ მაგრამ კეთილი ინებით კეთილი ინებით და საუბარს მოეშვით იმ 9 წელზე და კალენდარს შეხედეთ რომელი წელიწადი 2017 წელი. ბედუკაძე ყავთ თქვენი გუნდის წევრი და ბედუკაძე აქცია გმირდა და სახელმწიფო დაცვა დაუნიშნეთ. შემზარავია და ძალიან რთულია ეს ყველაფერი მოისმინო ადამიანმა და ამ ყველაფერს უყურო. მით უმეტეს უყურო პოლიტიკურ ძალას, რომელმაც დადგა ეს შოუ, მართლა ეს საზიზღრობა და ამ საზიზღრობით მოვიდა ხელისუფლებაში და თქვენ ხართ მაგის ნაწილი შეხათაშორის. სპეკულაციას თავი დაანებეთ. ბედუკაძეს თქვენ ხართ გარიგებული. ბედუკაძეს დაცვა თქვენ დაუნიშნეთ. ბედუკაძე დღესაც დადის დაცვის სამსახურით. ბედუკაძეს თქვენ აფინანსებთ. ბედუკაძის ჩვენებებით თქვენ დამალეთ. ყველა მოწმის ყველა მოწმის თქვენ ხართ ბედუკაძეები. ყველა მოწმის ჩვენება თქვენ დამალეთ. ჩემო ბატონო, იმ მოწმეების რომლებმაც თურმე აღიარეს, რომ არ ქონია იმ ცოცხების ფაქტს ადგილი და თქვენმა კმილაშვილმა და თქვენმა ყველა პროკურორით. იმიტომ რომ გინდათ რომ ბოლომდე დააფაროთ ხელი ბედუკაძეებს. და თუ ბედუკაძეს ვინმე ავალებდა ამის გაკეთებას, მაშინ ჩასვით ბედუკაძე ციხეში და ის ალაპარაკდება და იტყვის ვინ გასცემდა ამ დავალებებს და ის ადამიანის მიუსვით კიდე გვერდზე ციხეში ვინც ამ დავალებებს ბატონო გირაკა, რატომ არ ხდება შესაბამისი პირების ისეთი სამართლებრივი პასუხისმგებლობაში მიცემა, რომლებიც იყვნენ გარეული ძალიან შემზარავ დანაშაულებში. ხელობაში მაქვს ბედუკაძე, ხელობაში მაქვს ფარულავა, რომლებსაც პროკურატურამ საპროცესო შეთანხმებები გაუფორმა, ან საერთოდ გაათავისუფლა პასუხისმგებლობისგან. მოძალადეები კაბატონმა არის კონკრეტული გვარდა სახელები. მაგალითად ბედუკაძე, ასეთი თქვენი გმირი, მაგალითად ეხლა კუდის სუდის ყოფილი თანამშრომლები, 20 წელიწადი ვარ პოლიტიკაში, ძალადობრივი რეჟიმი, მე თქვენ მშვენივრად იმყენებთ იმ ადამიანებს, ვინ მოძალადეს. ვინც ციხეში ჩადიოდა ბედუკაძეს მაგალითად, კუდის და სუსის ყოფილ თანამშრომლებს, რომლებიც ამას ჩადიოდნენ სამწუხაროდ და სამწუხაროდ აი ეს სისტემა როგორც ასეთი თქვენ გადაიბარეთ და თავისუფლე პროკურატურამ გაანთავისუფლა ჩატა ანუ ტერორიზმში ბრალდებული ადამიანი, რომელსაც შემდეგ ტერორიზმი ჩაიდინა და ბედუკაძე ყავთ გათავისუფლებული.
ეს არის ხელისუფლება, რომელსაც გამოუშვა რუსი ჯაშუშები. ეს არის ხელისუფლება, რომელსაც გმირად გახადა ლადო ბედუკაძე. ეს არის ხელისუფლება, რომელსაც წითელი ხალიჩები დაუგო კრიმინალურ ავტორიტეტს კანონიერ ქურდზე და ჩვენ ეხა გეუბნებით, რა ბატონო? ეხა გიზით. უზენა ესე სასამართლო თავმჯდომარეს მოადგილე ხავთ. ეს ხელისუფლება ხართ, იმ ხელისუფლების წარმომადგენელი ხართ, ვის ბედუკაძე გმირად აქციდ. რა გაქვს სალაპარაკო? მე თუ არა მაქვს სალაპარაკო, თქვენ საერთოდ რა გაქვს სალაპარაკო? მეორეც ერთი, მაშინ როდესაც ბედუკაძე ამათი პოლიტიკური ლიდერი და პოლიტიკური სახეა, ბუნებრივია მათ გულწრფელობაში არავის არ ჯერა ამ ქვეყანაში. როგორი იყო იგივე ბედუკაძის თემაზე, თქვენ რა სამწუხაროდ საუბრობთ? პოზიცია ჩემი არის ცნობილი და ამას ნამდვილად არ მივიღებ. ება და ინტერესდება ამ და სხვა ჩანაწერებით, რომელიც ქრონიკა პლუსის რედაქციაში ინახება, ცხადია, ეს კვალი აუცილებლად გავა რუსულ სპეცსამსახურზე. ოპოზიციაში მიაჩნიათ, რომ კბილაშვილის გადაწყვეტილება უნდა გაუქმდეს. ნაციონალური მოძრაობის წევრები გამოძიების თავიდან ჩატარებას ითხოვენ. ხელისუფლება პირველი შეთანხმება დაინტერესდეს, რომ ხარდაახადოს ყოველ იმას, რაც ხდებოდა მაშინ და რაც ხდება დღეს ბედუკაძესთან დაკავშირებით. ბედუკაძე ფაქტობრივად არ იყო გასამართლებული იმ დანაშაულთან დაკავშირებით, რომელიც მან ჩაიდინა. კბილაშვილის გადაწყვეტილების გადახედვის შესახებ დღეს არ უსაუბრიათ მართლ გუნჩი, მათ გავრცელებული აუდიო ჩანაწერების კომენტირებისგანაც თავი შეიკავეს.